საღამო მშვიდობისა მეგობრებო, გამარჯობათ, როგორ ხართ, როგორ ბრძანდებით, როგორი საღამო გაქვთ, როგორი დღე გქონდათ. დღეს ესე საღამო საათში შემოვედი, იმიტომ რომ ცოტა დამიგვიანდა, დღისით ძალიან ცხელო და ყველა მიცით ალბათ თბილისში ძალიან ცხელა. და გადავწყვიტე საღამოთი ჩამეწერა თქვენთვის ასეთი თემოს ანბოქსინგით მოვედი დღეს საღამოს. აი ასე. რა მაგარია. ბევრი რამე რუმეები არის, ბევრი სიურპრიზები და აბა დავიწყოთ. ვნახოთ რა გამოვიწერე. ვისაც გაინტერესებთ, მიყურეთ. რა ვიცი, გამოიწერეთ ჩემი არხი და თან ნელ-ნელა შევუდგეთ ჩვენს ანბოქსინგს. აბა დავიწყეთ. გავხსნათ ერთად. გავჭრათ ისე, რომ თან არ დაზიანდეს ეს, რა ვიცი, შიგნით თუ რა შეიძლება რამე, არ ვიცი, რამე არ გაიჭრას და დავიწყოთ თან. არ მინდა ხოლმე, რომ რაღაცა მქონდა შემთხვევა სხვათა შორის, რომ რაღაცა, ნუ ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი არა, მაგრამ ერთხელ კი გამეჭრა რაღაცა. და ახლა ასე უფრთხილდები ყოველთვის. ვაიმე რამდენი რამე გვაქვს ნახეთ. ეხა ეს ნივთები არის ზოგი ჩემი ფისოსი კასპერის და აბა თან შევუდგეთ ჩემი ბიჭისთვის რაღაცა და რა ვიცი, ვნახოთ. მე თვითონაც, ანუ სხვა ამადანცაც ველოდები, ანუ კარგად ესე, კი ვადევნებ ყველაფერს თვალყურს აუცილებლად, ანუ ყველაფერი მომდის მესიჯი და უბრალოდ ძალიან ბევრი ნივთი რო არის ხოლმე, ანუ მიჭირს დამახსოვრება და რა ვიცი. აბა დავიწყოთ მოკლედ. ხო, პირველი ნივთი. აქ მე ჩემი პატარა ესეთი ვენტილატორი მაქვს ჩართული, აი. ძალიან ცხელა და ესე ასე გრილდები. რა ვიცი თუ ხმა არ შეგაწუხებთ. სამწუხაროდ უნდა მოვიხმარო, იმიტომ რომ მაინც ღამე არის, მაგრამ მაინც ასეთი ძალიან არ გრილა. ასე რომ მიწევს ამის გამოყენება. აბა დავიწყეთ. ეს ასეთი, უი, ესე დავდებ მაგას ხო. აი ასეთი სავაცრელი მომივიდა. ალბათ ყველა მიცით სილიკონის. ამას სხვათა შორის, ანუ გოგოები, ბიჭები თუ არა აქვს მნიშვნელობა ადამიანები ზოგადად ყველანი ხმარობენ თმაზეც, აი ასეთი სილიკონის ისა აქვს, რა ქვია. არა, რო არ დააზიანოს ან თავის კანი, ან კანი ზოგადად და ასეთი ხელის შესაყოფი. მაგრამ მე, ანუ ძალიან ბევრი, ანუ რაღაც ჩემი ხმარების თმის მოვლის და რაღაც მაქვს და გადავწყვიტე, რომ ჩემი ცხოველებისთვის ასეთიც შემეძინა. და რა ვიცი, დავტესტავ, მე მგონი კატისთვისაც მშვენივრად და ლეკვისთვისაც თუ ძაღლისთვისაც გამომადგება. დაბანის დროს აუცილებლად. აბა გავაგრძელოთ, აი. ხო, ეს არის, ეს მოვიდა სხვათა შორის, აი ასეთი ის გამოვიწერე. არის ასეთი თათი, ესეც ჩემი ფისოსი. რომ აქ ესეთი საჭმელი იყიდება, რაღაცა გემრიელი, ესე შეფუთული პატარა იმაში, აი როგორც ერთჯერადი ყავები რო იყიდება, ეს შეფუთული, ვისაც ცხოველები ყავს, იცით. რა თქმა უნდა და ესეთი, როგორ ვთქვა, ნუ ამას აქ ესე ჩავდებთ, იყიდება ცხოველების მაღაზიაში და მერე ესე იმას ვიზავთ ესე და იქ ეჭირება და ესე საჭმელი გამოდის და ცოტათი ესე აჭმევ რა, მოკლედ რომ ხელი არ დაისვაროთ და მოკლედ მაგის ჩასადებია ეს. ესეც გადავწყვიტე რომ შემეძინა, იმიტომ რომ ჩემ ფისოს გემრიელობები ძალიან უყვარს ხოლმე და მინდა ხოლმე რომ მასაც ჰქონდეს კარგი რამე. ხო, სხვათა შორის ეს აი ესეთი ხელთათმანი გამოვიწერე. არ ვიცი ეხლა ეს მე ვითომ ფისოსთვის გამოვიწერე თუ რა ვიცი და რაღაცა, არა, სიმართლე გითხრათ, რაღაცა კარგი ჩანს, აი. აი ასეთი ხელთათმანებია, ესე იწელება სხვათა შორის და ვიფიქრე, რომ მეთქი, ანუ ისე ხელთათმანები მაცვია ხოლმე, როცა ვაბანავებ ხოლმე ჩემ ცხოველებს, მაგრამ რატომღაც ეს მომინდა და შეიძლება ეს ჩავიცვა და თან კარგად დავაბანო, აქაფდება მე მგონი, ისეთი მასალა არის თვითონ აი. და ცოტა უხეშია, მაგრამ წელვადი არის, რაღაცა ეს არის, კაწრავს თუ როგორ ვთქვა, ანუ ნივსებივით ესე ჩხლეტავს და მაგრამ მე მგონი რომ გამომადგება აუცილებლად გამოვიყენებ, არ არსებობს, იმიტომ რომ კარგი რამე არის. ხო. და დავტესტავ და გეტყვით, ვისაც დაინტერესებდა, მომწერეთ, აუცილებლად გეტყვით რა ნივთი როგორი გამოვიდა. ხო, ეს არის ასეთი რამე. აი ეს გამოვიწერე სხვათა შორის, ესეც დღეს ფისოს, რაღაცა დღეს ჩემი კასპერის ფისოს დღე მაქვს. რაღაცა ესე გამოდის. ხო, აი ასეთი, უი, ამას აღარ ამოვიღებ, ცოტა ჰიგიენურად ის არის რა, ანუ აქ ესე ნიკაპზე უწმენდავ, ესვრებათ ხოლმე ესეთი სილიკონის ეს არის ჯოხი, პატარა ესეთი ხავერდოვანი ესეთი კბილები აქვს და რბილი არის და ესე ან ენას უწმენდავენ, ან სახეს, ან რა ვიცი, არ აქვს მნიშვნელობა ვინ როგორ გამოიყენებს, ნუ მოკლედ ესეც შევიძინე, ძალიან მაინტერესებდა მაქვს ინტერნეტში ნანახი როგორ უვლიან ამითი ფისოებს და მეც რატომაც არა მყავს და დამაინტერესდა და რა თქმა უნდა ჩვენც უნდა გვქონდეს. ნუ მოკლედ ესეთი ნივთი შევიძინე. ხო, ეხა ნუ ცოტა მსხვილ რაღაცეებს ბოლოსკენ ვნახოთ, ცოტა წვრილები ვნახოთ ჯერჯერობით. ხო, ესეთი, აი, უი, ამოვარდა ეს რა არის? უი, თავისთავად მოხდა. ხო, ეს შევიძინე სხვათა შორის, მოდი ჩავსვავ. თუ ამოვიღო, ბარემ, მოდი ამოვიღებ, ბარემ ამოვარდა რა აზრი. ასეთი ესა მაკრატელი. უი, სხვათა შორის მძიმეა რაღაცა. რაღაცა ხო, აი ესეთი ფრჩხილებისთვის, ძაღლის ფრჩხილებისთვის არის ეს. ლეკვისთვის შევიძინე სხვათა შორის, აი ასეთი რაღაც სილიკონის რაღაცა მდგრადი ისა და ძალიან მძიმეა სხვა, ანუ ხარისხიანი. აი ასე. ეს ღირდა სადღაც მე მგონი 6 თუ 7 ლარი თუ არ ვცდები, არ ვიცი. მე მგონი ესე ღირდა რა. და რა ვიცი, ვისაც დაინტერესდება, შეგიძლიათ შეიძინოთ. ჩემი ლუსისთვის ვიყიდე. ტობის ძალიან ბევრი მაკრატლები რაღაცები აქვს უკვე. რა ვიცი. აქ უნდა კიდე სავარცხელიც იყოს, რომელიც წყალს ჩაასხავ და ჰაერს უშვებს. ეგ ჩემ ტობისაც აქვს და ეხა ლუსისაც შევუძინე, იმიტომ რომ ძალიან სასარგებლო და ძალიან კარგი ნივთი არის, მინდა გითხრათ და მაგასაც აი ეხლავე განახებთ. ბარემ ამასაც ამოვიღებ. აი ესეთი ყუთით არის, აი ესეთი მოდის. და ეხა ამოვიღებ ოდნავ ესე რომ ეხა წყალი არა მაქვს თან, თორე ჩავასხავდი და განახებდით. აი ასეთი სატენიც მოყვება. აი სატენი USB-ს ასე ეგრეთ წოდებული და ასეთი თათი. ტობის სხვა ფერი აქვს, ანუ ლუსი არ იყოს ისე ფერები ძალიან არჩევანი. აი ასეთი. აქ ესე კნოპკას დააჭერთ და აქედან ჰაერი გამოდის, ანუ ჰაერი როგორ წყალს რო ჩაასხავთ, აი ვინც მიყურებს წინა ანბოქსინგებში, ანუ ესე სახეზე გასაკეთებელი ის გამოვიწერე, ანუ ადამიანის და ეს ხო ცხოველის არის და ამითი ის ახა სახეზე იყო და ეს ახა უფრო ტანზე არის, ბეწვისთვის არის რა. და ნუ ამასაც ესე ორთქლივით ცივი ჰაერი წყლიდან გამოსდის. მოკლედ ორთქლდება წყალი ცივი ჰაერი რა და გამოდის ბოლივით რა. ნუ მოკლედ ძალიან სასიამოვნო რაღაცაა და ცხოველებსაც სხვათა შორის ძალიან უყვართ და ამასაც სილიკონის ისა აქვს, რო არ დაზიანდეს კანი და რა ვიცი. ნუ მოკლედ, ესეც ასეთი შენაძენი გვაქვს, ძალიან სასარგებლო. ვისაც სურვილი აქვს შეიძინეთ. სადღაც 15-16 ლარი ყირის თუ არ ვცდები, ანუ სადღაც ესე დაახლოებით, თუ აქციებია უფრო ნაკლებადაც იყიდით, რა თქმა უნდა. და რა ვიცი, გადახედეთ, გადმოხედეთ და შეიძინეთ, რაც იაფად და კარგი იქნება, რატომაც არა. ხო, ეს ასეთი პაწუკა. ესეც თავის მოვლის, რა თქმა უნდა, ჩემ ფისოს და ტობის უკვე აქვთ და ეხლა ლოსი რახან პატარაა, ნელ-ნელა პატარ-პატარა რაღაცებს ვიძენთ ნელ-ნელა. ეს არის ესეც სავარცხელი, ალბათ ყველა ცხოველის პატრონმა იცით. ეს რწყილების და იმის მოსარიდებელი თუ რამე აქვს, ესეთი ძალიან თვითონ ძალიან პატარა ალები და ესე და თუ რამე ან კი მე წამლებს ვაცმევ ჩემ ცხოველებს აუცილებლად, ანუ თუ რამე არის აცრები რაღაცა რომეები რამეები, მაგრამ მაინც ცხოველი ცხოველია და ბეწვია ასე შემდეგ გარეთ მაინც გამომყავს და მაინც თავისას ანუ ჭირდებათ, ხო. ნუ მოკლედ, ასე ვთქვათ. ხო, აბა გადავიდეთ. ესეთი რაღაცა გამოვიწერე ჩემთვის. ნახეთ. ძალიან. აბა ამოვიღოთ ასეთი. ეს ეხა სიმართლე, ნუ თვალი რო არ გეცეს და რაღაც დიდად მაგის გამო, მაგრამ კი, მე მჯერა რაღაც ეს მსგავსი რაღაცების, მაგრამ მაგისთვის არც მიყიდია. სიმართლე რო გითხრათ. აი ასეთი ბრელოკი, ასე ვთქვათ, აი ასეთი თვალი. ულამაზესი, უპრტვიალესი, მე რომ მიყვარს და ულამაზესი თვალი. არ ვიცი რო არ მეცეს თუ გასაღებზე დავკიდო თუ რაზე დავკიდებ, ჩანთაზე ძალიან მომწონს. ასეთი სვაროვსკების, ესე ფერების გამო და სიბრტყვილის გამო შევიძინე ვაღიარებ. მე ხო რაც ბრტყვილებს ყველაფერი მიყვარს, ვინც მიცნობს. ხო და აი ასეთი ციხუა კიდე ნაგი საყვარლობა, აბა ამოვსვათ, ესეც ამოვსვათ. ცოტა ის არის, არ ვიდეო რო გამიგზადეს, მაგრამ მაინც განახებთ, ისეთი სილამაზეები არის, აი ასეთი უწებოები აქვს, ასეთი, აი ასეთი პატარა ციხო ჩემი ლუსი, ასეთი საკიდით, ეს ოქროსფერია, ის ვერცხლისფერი იყო, აი ასეთი უკან ასეთი ნაჭერი ბარხატის და სხვათა შორის ძალიან საუკეთესოდ კარგად შეკერილი. აი ნახეთ, ასეთი სიბრტყვილე, უყიდეთ თქვენს ბავშვებს, თქვენთვის, მეგობრებს, ძალიან გაუხარდებათ, ძალიან მოეწონებათ, გოგოებს გვიყვარს ესეთი რამე რომეები. ნუ მოკლედ ასეთი ბრელოკი, ერთი კიდე უნდა იყოს აქ. ასეთი არ ვიცი რომელი ოღონდ, ანუ ცოტა არ მახსოვს, ხო? მე მგონი აი ვიპოვე, მგონი ხო, აი ასეთი, აი ვიპოვე. ეს არის როგორც ჩემი სიბრტყვილე და მე რომ მიყვარს და ყველა ქალს რომ უყვარს და ყველა ქალს რომ უნდა და სურს, ეს არის ბრილიანტი. ჩვენსავით ბრილიანტი ბრილიანტებს. აი ასე გოგოებო. და ესე ბრილიანტებით ვიქნებით მოკლედ. ვივლით ასე. აი. ვიბრტყვილებთ. ამას ალბათ ჩანთაზე ჩამოვიკიდებ. რაღაცა ისე ძალიან მომწონს. ძალიან ბრტყვილებს. აი ასე. ესეთი სამი ულამაზესი ბრტყილა შენაძენი მაქვს. ხო, აბა წავიდა, გადავიდეთ. ხო, ეხლა ლუსის ჯერი დადგა ერთი, უი, ეს გადამივარდა კიდევ ხო? ბოდიშით, ეს ახლავე, აი ეს არის ჩვენი ლუსის ორი ცალი უნდა იყოს მაიკები და საყვარელი. ნუ ჯერჯერობით ეს ორი მოგვივიდა. რაღაცეები ერთი კაბა და ორი მაიკა მაქვს კიდე გამოწერილი და მე მგონი სხვა რაღაცეებთან ერთად უნდა მოვიდეს და კიდე რაღაც სიურპრიზი მაქვს კიდე სანახავი, ანუ ველოდები მაგას ცოტა რაღაცა დიდი დრო ჭირდება მე მგონი სახმელეთო გზით მოდის და ნუ თან გადავალ, თან განახებთ, აი ასეთი მაიკები პატარა. აი ასეთი, ესეთი და ესეთი. აი. ერთი. აი. ესე დაგვიგროვდება, ნელ-ნელა დაგვიგროვდა მაიკები. სხვათა შორის და ძალიან კარგი ხარისხის. ესე ძალიან იაფი ყიდა. 6 ლარი ყიდა, ორი ცალი აქცია იყო, რა თქმა უნდა. მე რომ ხელიდან არ გავუშვებდი და ჩემ ლუსის ყველაფერი რომ უნდა ჰქონდეს ჩემ გოგოს, აუცილებლად შევიძინე. და ვცდილობ ხოლმე რომ იაფად ვიყიდო ყველაფერი, ბევრი რამეები მომივიდეს, რა თქმა უნდა, ჩემთვისაც, ლუსისთვისაც და რა ვიცი, გავახარო ყველა, ვცდილობ. თქვენც გირჩევთ, რა თქმა უნდა, საშუალების მიხედვით, როგორც შეგიძლიათ და როგორც შეგიძლია ისე. ხო. უი, ეს ძალიან საინტერესო რამეა, სხვათა შორის ნახეთ რა არის. შეხედეთ. ეს არის პატარა კარტები. ეს გამოუწერე ჩემიც, რაღაცა ისე სახალისოდ, როგორ ვთქვა, გასართობად, მოდი, ანუ არ ვიხმარებ ჟარგონებს ეხლა რა და ნუ გასართობად. და ასეთი პატარა კარტი, მე მგონი შეიძლება დაჟე, ანუ თამაში თუ არ ვცდები. კი. ჩვეულებრივი კარტია. უბრალოდ ძალიან პატარა ზომაა, აი ნახეთ. აი ერთი თითს შეხედეთ და აი ასეთი აი ჩვეულებრივ ყველა არის, აი და ამითი მე მგონი მე და ჩემი ბიჭი გავერთობით ზაფხულში ეხა. დიდებიც არის და მე მინდოდა რომ რაღაც დიდი კარტები და ესეც ძალიან საყვარლობა არის. სადაც გინდა წაიღებ, გაერთობი. ასე პატარა ჩანთით, ასე უყიდეთ შვილებს, თქვენთვის გაერთობით სახალისო ბრელოკათაც გამოდგება. თან ითამაშებთ, რატომაც არა ზაფხულში კაია ესეთი რაღაც გასართობი რამე რუმეები, ჩვენ გვიყვარს, რა ვიცი, ჩვენ გვიყვარს ძალიან თამაშები, რაღაცა ვერთობით ხოლმე მე და ჩემი ბიჭი თავს ვირთობთ ხოლმე საღამოობით, რატომაც არა. ხო, ესეც ჩემიც გამოუწერე. აი, ეს თუ გამოიწერე, ეს არის ბოთლი წყლის. ასეთი ბურთის ფორმით. ძალიან მაინტერესებდა და ველოდებოდი სხვათა შორის, ანუ ხარისხი უფრო მაინტერესებდა. ანუ სილიკონისა არის ეს. წესით უნდა იხსნებოდეს თუ არ ვცდები. აი, უი, აი ასეთი საკიდით და ასეთი საწვები და ეს რო გახსნით, ესე იხსნება და ესე ფეხბურთის ესენი არიან შიგნით. ბავშვებს ძალიან უყვართ და რატომაც არა დიდებისთვის, დიდი ბიჭებისთვისაც ვიც ვარჯიშობს და ვისაც ფეხბურთი უყვარს და ვისაც, ანუ რა ვიცი, წყალს ყველანი ვსვათ ადამიანები და რა პრობლემაა ეხა სილიკონია და ნუ მშვენიერია ჩემი აზრით რა. საერთოდაც ძალიან კარგია, სახალისოა და რატომაც არა. ესეც ასე დაიხურება და ასეთი პატარა, აი ასე, ესე პატარა, გინდათ ჩანთაზე, გინდათ, რა ვიცი, გასაღებზეც შეიძლება და რა ვიცი, შარვალზე, ქამარზე და რა ვიცი. მე ძალიან მომეწონა სხვათა შორის, ვისაც უყვარს ფეხბურთი, შეიძინეთ. ესეც არ ღირდა ძალიან ძვირი, სადღაც 12 ლარამდე თუ რა, 15 ლარამდე ზუსტად არ. ნუ თუ ძალიან აქციად და დაელოდებით და ან ვაუჩერს გამოიყენებთ ან ამ მსგავსი რაღაცა, უფრო ნაკლებადაც შეიძლება 5 ლარადაც იყიდოთ, ვინ იცის. ნუ ეხლა მე ესე არ იმაშვები, ანუ დრო რო არ მაქვს, მინდა რომ თქვენთვის გადავიღო ბევრი ანბოქსინგები რაღაცა, მინდა რომ ბევრი ანბოქსინგი მქონდეს და ვცდილობ რომ რაღაცები სწრაფად გამოვიწერო, რომ მოვიდეს, რომ გადავიღო და თან გაჩვენოთ რაღაცეები და ესეც ჩემთვის გამოვიწერე. თან ჩემთვისაც კარგი იქნება, რატომაც არა. აი ასეთი ფერის, სხვათა შორის მინდოდა ვარდისფერი, მე რომ მიყვარს, ძალიან მიყვარს ვარდისფერი ფერი, თუმცა ესეც მიყვარს იისფერი და ლავანდისფერი, როგორ ეს ესეთი ბარხატისაა, თან ნახეთ რაღაცა, აი თუ ხმა გესმით, რაღაცა სასიამოვნო ეს არის, რა ქვია. აი, უი, რა კარგი ფერია, როგორ, აი ეს ფერიც თვალის წენიც ხო არ წავისვა სხვა დროს თქვენთვის გავიპრანჭო თქვენთვის. აი ასე, ეს უნდა მოვხატოთ ესე. აი შიგნით ასეთია. მთლიანი სილიკონია, არც ისა აქვს შიგნით არაფერი, აი ხელს უჭერ და ნახეთ. აი და ესე იხსნება. ნახეთ. რა ზომაზეც გინდათ, იმ ზომაზე ჩაასხავთ, თუ გინდათ ცოტას, თუ გინდათ ბევრს. მე ეხა მანქანა მყავს და მანქანისთვის შევიძინე, რომ თან ვატარო ხოლმე. კი, ჭიქები რაღაცები ძალიან ბევრი მაქვს, კიდე გამოვიწერო მინდა და განახებთ მაგასაც, მაგრამ ესეც რატომაც არა. აი ასეთი შენაძენი გვაქვს, წყლის ბოთლები ზაფხულია და რა თქმა უნდა გვჭირდება, ყველას ჭირდება. ხო, ესეც ასე. ეხლა გადავედით. ნუ ბევრი არ დავრჩა, სიმართლე გითხრათ. სულ რაღაც სამი მივთი. უი, ეს გამოვუწერე ჩემი სხვათა შორის ისა სუნამო. და ძალიან მაინტერესებს როგორი სუნი და საერთოდ თუ საერთოდ ღირს ამ უნოდან რამის საერთოდ ყიდვა და საერთოდ გამოწერა. მოდი ცოტა ფრჩხილით იმას ვიდავ. მოვაძრობ პარკებს, რომ ესა ხო უნდა განახოთ თან შიგნიდანაც როგორია. აი ეს ბრენდი არის რაღაცა. ეხა არ მახსოვს კატაცა. ასეთი ფორმის, აი ესეთი დაცერავებული რაღაცა, აი რაღაცა საინტერესო. და ძალიან დიდი რეკომენდაცია ჰქონდა, ძალიან ბევრი მილიონობით, ანუ ნაყიდები და ნუ მოკლედ რაღაცა ძალიან წესით მაგარი უნდა იყოს, რა ვიცი. ნუ აქაც ვყიდულობთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ესეც საინტერესოა რატომაც არ. უი, როგორი ლამაზი. უი, ეგრევე ამოვარდა რაღაც. უი, რასი ლამაზია ნახეთ. უი, როგორ გამჭვირვალე ლურჯი შუქი. უი, უი, ნახეთ. მშვენივრად მინდა გითხრათ, რომ სავსე არის, რამის აი ძალიან არის გადავსებული. აქაც თავის ბრენდი აწერია, არ ვიცი ჩანს თუ არა. ასეთი შეფუთვით, საჩუქრად ვისაც სურს, რა ვიცი. და ასეთი, აი ასეთი. ოი, ეხა არ გავასხავ, ძალიან მძაფრი სუნი აქვს. სხვათა შორის კაცებს უყვართ ესეთი სუნები, რაღაცა. აი, როგორ ვთქვა, აი, რომ ჭედარის ხეო თუ რაღაც ისინი რო არის მუშკის კაკალი და რაღაც ესეთი არომატები ტრიალებს ეხა ჩემს ეზოში და ჩემთან. ეხა ჩემი მეუღლე რომ მოვა ვისი სუნამო გასხიო მკითხავს და ვეტყვი რომ ჩემი ახალი სუნამო მეთქი და გაუკვირდება. აი ასე მშვენიერი სუნი აქვს, გირჩევთ, რა ვიცი, ვისაც სურვილი აქვთ შეიძინეთ, ეს ჩემი ბიჭისთვის შევიძინე მე. ძალიან უყვარს მასაც სუნამოები, მეც მიყვარს ჩემ სუნამოებსაც, რა ვიცი, თუ სურვილი გექნებათ განახებთ. აი ასეთი, ვისაც დაინტერესდება, შეგიძლიათ შეიძინოთ. ნუ მოკლედ გადავედით. ხო, ასეთი ბოლოსკენ ცოტა დიდი ის დაგვრჩა. ასეთი რაღაცა საყვარლობა გამოვიწერე. თან ამოვიღებ, თან ისე განახებთ.